ლუდა სალია საოკუპაციო ხაზთან მცხოვრები ქალბატონი, რომელიც მოუწოდებს თქვენ ბიჭებო, ბიჭებო, რა საკეთებ? მე უნდა მოკლათ, დედები უნდა მოკლათ, დები უნდა მოკლათ, მისთვის, ბიძინას გულისთვის, ერთი ვიკინდარა არაკაცის გამო, რომელმაც მთელი ქვეყანა ჯიბეში ჩაიდო, არ გააკეთოთ ბიჭებო, ჩვენთან დადექით, ხვალ ზეგ, თქვენი შვილები, ბიძინას შვილების მონები იქნებიან, არ გააკეთებთ, გემუდარებით ბიჭებო, ჩვენ მხარეს გადმოდით, ხალხს დაუდექით გვერდში, ბიძინა არა, არა ბიძინას, არა! ხედავთ, ეს არის ლუდა სალია, ქალი, რომელიც ცხოვრობს საოკუპაციო ხაზთან. წყლისჭავლის ავტომობილი გამოჩნდა, ახლა წყლისჭავლის მანქანა გამოჩნდა, შეგვიძლია ეს კადრიც ვაჩვენოთ.